ამისთვის გვაქვს რა? ნაკლეიკები. ბევრი ნაკლეიკები და საკრავები. კიდე აი ესეთი ფერადი და საკრავები ხო? ცხელკვერცხლზე რო იკრება. კიდე რა გვაქვს? აი ცკრას. კიდე საღებავები ჩეულებრივი? გახსოვთ კიდე. გახსოვთ რა კრასკებით ვაფერადებდით? ხო, ნახეთ ჩვენი წინა ვიდეო. ძალიან საინტერესო და ლამაზი ვიდეოა. და აი ესეთი სპეციალური ფერადი საღებავები გვაქვს, რომელიც სპეციალურად კვერცხებისთვის არის. და მე შეგიძლიათ ის კვერცხი შეჭამოთ. გვაქვს კიდევ პლაზმასის კვერცხები და იმ კვერცხებზე მე დავხატოთ ლამაზ-ლამაზი ნახატები. მე დავხატავ. დავიწყოთ? კი. ბავშვებო, ნახეთ როგორი პლაზმასის კვერცხები გვაქვს. რა უნდა გავუკეთოთ მაგას? უნდა შევიღებოთ. რა საინტერესოა. მე და როგორი ლამაზი კვერცხები გამოგვივა. ძალიან საინტერესოა. აბა მოდი დავიწყოთ, იმიტომ რომ წყალი ცხელია. მე დაგეხმარებით, ბავშვებო, თქვენ თვითონ არქნათ, იმიტომ რომ ეს წყალი უნდა იყოს ადუღებული და მოდით მე დაგეხმარებით. აი ძალიან ნელა და გაუში, მოდი. დაგეხმარები? ხო. აი ძალიან ნელა უნდა ჩადოთ. მანამდე შეგიძლიათ სხვა კვერცხებით ჩადოთ, იმიტომ რომ წყალი სანამ ცხელია, მანამდე უნდა შეიძლება კვერცხი, თორემ მე აღარ შეიძლება. ახლა უნდა შევკეთოთ ეს კვერცხები დიდი. აბა საჩავდოთ და თუ გინდა, აი ესეთი ფერადი ნახატები გვაქვს ლამაზი-ლამაზი, რაღაცა პრინცესები ახატია. ეს რა? ეს მაგრამ ბაჩონი, აბა რები ახატია, მანქანა. ეს 7-ია და ეს 5-იც არის. შავრობ, მე რა? ჩვენ ამდენ თუ გინდა, მე შევლებოთ. პრინცესა ეგეთი, სპანჯბობი, კიდე ვინ არის? სპაიდერმენი. დაგეხმარო, მოდი კარგად, კარგად. მელა და ესე? წითელი სპაიდერმენი. ეს როგორ ახვა? ახვა. ცალში. აბა მიგინე რა? მითხარი რომელი და საჩავდო? დავდოთ აი ამ თეფშზე და გაშრება, ხო? ეს სტაფილოსფერი, აგი არ ბავშვებო? სტაფილოსფერი პრინცესა. შემდეგი რომელია? ძვანე. ძან რომელი? ძვანე ეს ვინ არის? რა ქვია მას? არიელი. ძვანე არიელი. იქი რა? მე მინდა რომ აღმოვიყო. არა, დიდი გოჯალია, ცხელია, შეთვის არ შეიძლება. ლორჯი ვიდიყო? ლურჯი ჟასმინი. წითელი სპაიდერმენი. და ბოლოს დარჩა ყვითელი? ბონია. ყვითელი ბემბი, ყვითელი ბემბი. აგერ არის ბავშვებო, ყვითელი ბემბი. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? ეხლა უნდა შევღებოთ ეს კვერცხები. ეხლა შევღებოთ პატარა კვერცხები და საღებავები თქვენ და ის კვერცხებია ვიღოთ კიდეთ, ხო და ჩამოხარშული კვერცხები. ეგენი შევღებოთ, მერე როცა გაშრება, მერე დავაკრავთ. ჯა შევხედოთ. კაი. კარგი, აბა, ჩავდოთ. კაბი და მომაწოდე ის კვერცხები და ჩაყავით. ზუსტად 5 წელი გადაწყვეტა. აა, წელია, ბავშვები, თქვენც ნელა იყავით, წყალი ცხელია და ნელა, ნელა ჩადეთ. ო, ჩაყეგენი არა. ბავშვებო, ეხლა ეს პლასმასების კვერცხები უნდა შევღებოთ. აბა დავიწყოთ. კი. ვის უფრო ლამაზად გამოუვა, კამილას თუ მილენას?
მე მინდა აგერ ერთი თელის. მე ერთი მხარე ხვითელის მაქნება, ერთი მხარე ლურჯი. კარგი. აბა ნახოთ რა გამოგივა. და ბამწანეს და კიდე ამის ფერი. კარგი. აბა ნახოთ რა გამოგივა. მე ნაკლეიკებიც უნდა დააწებოთ? კი. მე ცისფერზე თუ არის ცისფერი, მაშინ დავაწებებ ცისფერ და ყვითელზე ყვითელს. სულ სულ მალე ჩვენ არხზე იქნება 500 გამომწერი. 500! ეი, ძალიან კარგია. კი, 500 გამომწერი. 500 გამომწერი უკვე ძალიან მაგარია და კიდევ და კიდევ გამოიწერეთ ჩვენი არხი და უყურეთ ჩვენს ვიდეოებს. კი! ძალიან ძალიან საინტერესო ვიდეოები გვაქვს. ქართულ და რუსულ ენაზე. კი და კიდე ახალი სათამაშოები როცა გვექნება გაჩვენებთ. გავხსნით ხოლმე აუცილებლად და ყველას ვაჩვენებთ. კი. აბა თქვენ რას აკეთებთ აბა? აგრძელებთ? კი. აი მე საინტერესოა, კი, ძალამაზია. აჰა. ეს ძვანე და როკა. აბა ნახოთ რა გამოდიოდ. მე ეს ტილოიე და გაპრა. არა უშენდები. აი ეს ძალამაზია. ფერები ვაჩა. ფერები ძალიან ბევრი გაუკეთე და ძალიან ლამაზი იქნება. ნამდვილად, კარგი გოგოები ხართ, ლამაზად გამოგდით. კი, ძალიან ლამაზია, ბარა. ძალიან მომწონს თქვენი ნაშრომი. კვერცხები ამოიღე. უი! კიდევ ხალ დაგვავიწყდა. ამოვიღოთ კვერცხები, დაველოდოთ სანამ გასრება და ნაკლეიკები დავაკრათ. ხო? აბა, ამოვიღოთ. აბა, ინგლისურად ეს რა ფერია, ბავშვებო? Green color. შემდეგ მეტყვის კამილა. მეტყვი? აბა, ეს რა ფერია? Orange color. Very good. შემდეგ მეტყვის მილენა. აბა მილენა, მითხარი ეს რა ფერია? Blue color. Very good. როგორც მე კვერცხი. როგორც შენი კვერცხი. Blue color. Всё? აბა კამილა, მითხარი ეს რა ფერია? ეხლა უნდა გო. შოთა გო ფერადოი. Red color. Red color. რა ფერი მოგხა? და დარჩა ბოლო ფერი და მილენა, მითხარი აბა რა ფერია? Yellow color. ძალამაზი. ძალამაზი ფერებია მართლაც. ბავშვებო, შეხედეთ როგორი ლამაზი ფერებია. აი ესეთი ლამაზი კვერცხები გამოგვივიდა. და კიდე ზუსტად ორი ადგილი დარჩა თქვენი პატარა კვერცხებისთვის. აი ბავშვებო, შეხედეთ. ეხლა გაჩნდება ესენი და ნაკლეიკებიც დავაკრათ. აი ლამაზია. კი, ლამაზია, ბარა. ბავშვების ნახელავი ყველაფერი ძალიან ლამაზია. აბა მორჩით, კამილა აბა გვაჩვენე შენი კვერცხი თუ მოიცი შეღები. ესეთი ფერად მოდი აბა ცოტა ახლოს ვაჩვენებ შენს კვერცხს, ხო? ბავშვებო, აბა ეს კვერცხი შეღება კამილამ, ესეთი ფერადი კვერცხი გამოუვიდა. ეს არის კამილას ნახელავი. და აი ესეთი კვერცხი გამოუვიდა მილენას, აი ესეთი მწვანე აქედან აქედან ლურჯი. და დაიქ გაშრება ეს კვერცხები. და მე ბოლოს ბავშვებს მივულოცავთ აღდგომას, ხო? კი. აბა ბავშვებო, ეხლა დავაწებოთ ნაკლეიკები, კვერცხები გაშრა. ზემოდან დავაწებოთ. კი. აბა მიაწებეთ მინდი და გაალამაზეთ. იქნება ყვავილი. აუ ესე მოატრიალე და დააწები ლამაზად, აბა მიდით. შენ რა ერთში ეკამილა რისი ნახატი? მე ესენია. ფუტკარი. ფუტკარი. ზე იქნება ყვავილი, ვითომ ფუტკარი იღებს ყვავილს. შენ რა ერთშია? სპილო, მიდი აბა მიაწებე. და იქნება. ივაწებოთ. ძალიან ლამაზია. დავაწებე ახლა ლოკოკინა. დამაგარია. ახლა ავიჩია. ეს ფისოა. სპილო ერთში ისე. ახლა ფისოა ერთში. ფისო. გოჭი. გოჭი ერთშია კამილამ. მილენამ ფისო. თუ ჭიჭილა ლამაგარია.
აბა მიდით გალამაზეთ კვერცხები გალამაზეთ აღდგომისთვის ძალიან ლამაზი სუფრა უნდა გავშალოთ ხო აბა რა ძალიან ლამაზი ბასკები და კვერცხები თქვენი ნახელავი ამ წელს პირველად გააკეთეთ კვერცხები თქვენ თვითონ ხო თუთი ხუში როგორ ჩენი ჩიკო ხო ო ჩახ ესე მჭრე თელი ზოოპარკი გამოვიდა ხო რა მაგარია მე დავიჭებე თუ რაც მთავარია შობლებო თქვენ საყურადღებოდ ვამბობ რაც მთავარია ბავშვები ძალიან ერთობიან ამით დაასვით ბავშვები თქვენს გაერთობით ბავშვები ძალიან გაერთობიან და ერთად დროსაც ძალიან სასიამოვნოდ გაატარებთ ძალიან მაგარია კი თევზი სადღაც არის თუ არა დრომში არის თევზი აბა რა გინდა კამილა? არჩი დროზე. ლამაზად გააკეთე ძალიან ლამაზად. მე აი ესე. ციცილა, ორი ციცილა. ერთად და მე ახლოდან ვაჩვენებთ რა გააკეთეთ, ხო? კამილა, შენ რა არჩი? მილენა რა ხატია, გითხარი? სახედარი. მოდი მიაწევე დროზე. I guess მილენა რა მივაწებებ. კაი. აუ სოიჩო. მე მე პატარებს გამიაწებებ და მორჩა, ხო? მე გარბუნია არჩია კამილამ და მე მგონი მოურჩი ჩვენი სილამაზის კეთებას, ხო? მოურჩით! კანი მოურჩით! აი, ასეთი სილამაზე გამოგვივიდა. სილამაზისთვის. სილამაზისთვის არის ეს ყველაფერი, აბა რა. შევჭამოთ. და კვერცხები, აბა რა, მე შეგვიძლია შევჭამოთ. ძალიან საინტერესო ვიდეო გამოგვივიდა. მართლაც ძალიან საინტერესო ვიდეო გამოგვივიდა. ბასკებიც ლამაზი, ჯეჯილიც ლამაზი და ეს იმისთვის, რომ მალე აღდგომა. მალე აღდგომა და ბავშვებს და მშობლებს რა უნდა მივლოცოთ? აღდგომა. გილოცავთ ყველას აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ყოველივე კაცს გისურვებთ და რა თქმა უნდა დაგვილაიქეთ ჩვენი ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი. აბა, კარგად.